Bit. გამარჯობა. Ბევრი აქტიურობა ქონდა დღის განმავლობაში, დღეს ასრულებთ ცესკოს შენობასთან. Რა მიზანი აქვს ამ ყველაფერს, ელენე? Ეს მის ამ ხელისუფლებას და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ამ შემთხვევაში თქვენი ხმა? Საკმაოდ ხმამაღალი, მაგრამ სიმბოლურია ეს კითხვა. Ყველას ყველაფერი კარგად ესმის. Ფაქტია, რომ ბიძინა ივანიშვილს რომ ჩათვალა, რომ აი ესე თავის ფურცელზე დაწერილი ციფრებით შეცვლის ქვეყანაში ვითარებას და ხალხს პირველ რიგში მოქალაქეებს წაართმევს არჩევანის უფლებას. Ყველაზე მთავარია, ხო საერთოდ ადამიანი ცხოვრობს, ყველაზე ფუნდამენტური მისთვის არის, რომ მას ჰქონდეს თავის უფლება არჩევანის. Აი იმას თავის დაწერილ ფურცელზე რომ წაართმევს, მიიღებს ამ რეაქციას, უცხვეტ რეაქციას. Არ დაიღლებიან ადამიანები, ზუსტად ისე როგორც არ დაიღალენ სამოქალაქო აქტივისტები, მოქალაქეები და მიაღწიეს თითქმის პროპორციულ სისტემას, აუცილებლად აი ეს ტყუილი დასრულდება სწორედ ადამიანების აქტიურობით. Იქნება ეს საოლქოსთან, ცესკოსთან, პარლამენტთან, თუ სად, შეუძლებელია, რომ საქართველომ მიიღოს ეს თამაშის წესები, რომელსაც ჩვენ ცინიკურად თავს გვახვევს ბიძინა ივანიშვილი. Ამიტომ ყველა აქტიურობას, აბსოლუტურად ყველა ემოციას, ყველა გამოთქმულ აზრს, ყველა ნაბიჯს დღეს აქვს მნიშვნელობა. კი ბატონო, ელენე, ვიდრე კითხავ შემდგომ ნაბიჯებზე, თქვენ ალბათ ნახავდით სუსში მისულ ირაკლი კობახიძეს, ხელისუფლება არ ცვლის ჩვენებას და ირაკლი კობახიძე მის რაც თქვა არჩევნების წინა დღეს, ახლა უკვე მივიდა გამოკითხვაზე სუსში და იქიდან ამტკიცებს, რომ ოპოზიცია რაღაც რადიკალურ სცენარებს გეგმავდა და მას აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. Რა სცენარის ნაწილია ეს თქვენთვის? Ეს იყო ცხადია პიარ აქცია, ანუ რას ემსახურება ეს, რომ მორიგ ჯერზე მე არ ვიცი, უკვე მართლა სათვალავი დამეკარგა, მე რამდენი გამოძიება არის გადატრიალებაზე, წინა საარჩევნო თუ საარჩევნო გამოძიება. Იყო პიარ აქცია, რომ ხალხში გააჩინოს განცდა, რომ რაღაცა უბედურება, გეგმები არსებობს. Ოღონდ ზუსტად ამის პარალელურად პირდაპირ დაუფარავად ღია ძალადობას ჩადიან ქართული ოცნების წევრები. Ქუშინ კომისიაში ცემეს ადამიანი. Არ ვიცი, რეგიონებში არაერთი ღიად ქართული ოცნების წევრები არც მალავენ, პირდაპირ უსწორდებიან ადამიანს. პოლიციამ თქვა იარაღზე სათამაშო იყო. Ანუ ამ ყველაფრის პარალელურად რო აი რაღაცა სუსში ვითომ ეხა აი მივიდა და დაიკითხა, ხო? პიარია, ხო? ცხადია. ამის პარალელურად ჩადიან ამ ძალადობას. Ოღონდ ვერც ერთხელ ოპოზიცია ამ ძალადობაზე ვერ წამოიყვანეს, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, უდგებით ამას პასუხისგებლობით. ჩვენ ვიბრძვით პრინციპულად და ძალიან მყარად და შეუპოვრად ვიბრძვით, რომ ამ ქვეყანაში იყოს მშვიდობა, რომ ქონდეს საშუალება, რომ ადამიანები შიში და უბედურებაში და აი ამ სიტუაციაში კი არ ცხოვრობენ. აი იგივე ცინიკური ფარისეულობა იყო კოვიდზე ლაპარაკობენ დღეს და მე მოვიყვანე კონკრეტული ფაქტი. 24 ოქტომბერს კოვიდით ინფიცირებული ბაკის რაიონის საოლქო კომისიის თავმჯდომარე 31-ში მოიყვანეს არჩევნებზე, გადამდები ადამიანი მოიყვანეს. Ეს არის ფარისევლობა, ეს არის აი სახე ქართული ოცნების, რასაც ერთი ხელით ეკრანებთან არა აქვს პრობლემა, რომ გამოვიდნენ და ერთი რაღაც ილაპარაკონ და მეორე ხელით აკეთონ ზუსტად საპირისპირო. ელენე, ახლა უნდა კითხოთ გეგმებზე, ჩვენ ვაჩვენეთ მაყურებელს დღევანდელი შეკრება საოლქოებთან, სადაც იყო დაკავებები გამოყრილი ადამიანები პირდაპირ, მათ შორის ქუთაისიდანაც შიდა კადრებიც ნახეთ, ანუ ყველა ვინც აპროტესტებს რჩება ამ შენობის მიღმა, სადაც რაიმე უნდა გასაჩირდეს, მაგრამ მოდის მესიჯები პასუხად, რომ დიახ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თქვენ საჩივარს საერთოდ არ განვიხილავთ. Ანუ ოპოზიციას რა გზა დარჩა? საჩივრების განხილვაზე ცესკომ უარი უთხრა, არ ვიცი რამდენად გაქვცა სამართლოს იმედი, მაგრამ სავარაუდოდ ამ გზას მიყვებით მაინც ბოლომდე. ხალხოსოფო, მთავარი პრობლემა რატომ ჩვენ გვიწევს ქუჩაში ყოფნა, რატომაც თითქმის მთელი წელი შარშან გავატარეთ ქუჩაში და ეხლაც აი ამ ვითარებაში ვარ და მითუმეტეს ეპიდემია და ძალიან კარგად გვესმის და ვიცავთ ყველა ამ წესებს, მაგრამ ით ვალდებულები ვართ ქუჩაში ვიყოთ, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა გამოშიგნა ინსტიტუტები. მან შარშან გამოშიგნა პარლამენტი, აბსოლუტურად ფუნქცია დაუკარგა. Ман გამოშიგნა პრეზიდენტის ინსტიტუტი, გამოშიგნა მთელი წელი უყურები სასამართლოს ინსტიტუტი და დღეს აი საოლქოები, ეს ცესკო გამოშიგნულია. ისინი თავის ფუნქციას არასრულებს. ეხლა ჩვენ ხო ფაქტებს ვხედავთ, ხო? ის ოქმები, რომელიც იდება, ერთიანს ოთხიანად გადააკეთეთ. კიდევ დღეს საიამ დადო კიდე ერთ-ერთი ოქმი
Batumidan tu arcevi pirdapir. Ai heli taris, gadacerili ciprevi, ai raciunda, pirdapir. Ce au legat? Heli drapari și se bun. Asta e masni șasro. Ocmat, arcevan mat, dacă ar gata o funcție, da, sau o cosă, ți-ar mă madghele bine, tu ce ai scos, ți-ar mă madghele bine, pirdapir, astru le bine, politicuri da, le bine. Amintem, rodesat institute bine. Am o ieșit gneba, ce era pe unde, sa ce vrebi ce uita, ne sa sa mai poți ce uita. Asta ar trebui la gacheta, metropișul idanișne sa strapot. Da, visi, este coanist euri, romesc cu alte și eusile. Amitom, ce e? Am colabris paralelurat, rod, mi-i divar, sa o poși da, sa ce vrebi ce uita, ce ne? Tu ar rana pe moca la chis zala. Adamian, zala, romesc am o somne, ar ve gube, verșe mașine, ver momat cot. Sfa și încă și ubrau, dau cargat cu ehanas, arat sau că eu, institute, zaramet, Kliana tu pe cuvânt. Iba tot, noda cu iris acția zeminda. Kit hot permanentule acție, bis miu chedavat cu iris maștabur acția sa anunțept. Microptromic mosuli halchis rau denoba ikne bagadam zgoti ra ikne bashem dgomanu. Ras cenarze tawa heli supleba. Imi doresc arta șoris o mediație zvzat copna rogot cuiti aris magram. Zvzat copna heli supleba bis chridan ra imeti bis mola para kebaze. Damu kide bulia tu ara am acția ze. Ce ne hara, vi stau să arbitru, da, arbitru, prognoze, să rada robor, mara pacti, iar oaș potebis, mokala kebis, aș potebis, haris, haris, alien, didi. Ar ce ne vizga al bevararis, politic, osebis, vizramis, artmeva, ubralo. Ar ce ne vizga al bevari, Adamian ne vizga, stkmaro, șen, me, gartmel, momovlic, gansazgris, upleba. Samitom, ce ne dres, hoela, etat, mi uhebe, ce ne gansazgris, vise, unda vidget, da, v-am povestit o ara, verți, amartă, esari, cu risa acție, esari, vinime sa acția, esari, sa cartvelos protesti, ai am tipis martuis forma, zero, mă zic, gladzale, spui, zina eu anișul. Am dat, medar, sa mă nebuliu, arom. Ai, tan, esi cineva, maciu e nebeliro. Sina dureși, zala ucle, vari, halhși, da, es halhși, ce tu m-a dat, ne, ai am. Institut EPS, romelic arsebops, imistui s-o halk matavis neba asahol, mașina e halk gama discuciași. E zare Ana Bana, tavis upali, sahem se poebi, sami to medar samu nebulioro. Sa cartolo, cuira sam sadze, parlamentan, am ganat schat. Cartoli sa zubadă, mokala kebi gak, e tebe noci, var berot pro zlierebi, sa cartolo, tavis upali, mrao peruani, mokala kebi, var berot pro zlierebi, vidre bidzina Ioanișvili, romelic ragața, atara dađgupeba stanertat, ubrao dak ale buliaris, ადამიანების შეურაცხყოფით, ადამიანების გამოყენებით, მოტყუებით, კანონის დარღვევით, მანიპულაციით, გაყალბებით და ასე შემდეგ. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მაქვს ელენე, თქვენთან ერთიანობასთან დაკავშირებით, ერთიანობის ფასი ოპოზიციის ამ შემთხვევაში რამდენად მნიშვნელოვანია და ცალკეული განცხადებები, რაც მართველი გუნდის ლიდერებისგან გვესმის, რომ იმედი აქვთ, რომ არ დარჩებიან მარტო პარლამენტში, ამის შანსს რამდენად ხედავთ? Nu, ცხადია, ქართული ოცნება მუდმივად, როდესაც ხედავდა ერთიანობას ოპოზიციაში, ყოველთვის ცდილობდა აქ რაღაცა ლაპარაკს, რომ ეხა ეს დაიშლება, სულ ამას ელოდებოდა, მაგრამ ფაქტია, რომ ყველა კრიტიკულ მომენტში ოპოზიცია მოახერხა ერთიანი პოზიციის დაკავება და ეხა ხდება ესე. Მათ დარწმუნებულია, რომ ვერ წარმოედგინათ, რომ ზუსტად ერთი დღეც კი არ დაჭერდა ოპოზიციას, რომ კონსულტაციები გაემართა და ყველას ეთქვა, რომ დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ვართ ერთიანი იმაში, რომ ეს არ იყო არჩევნები, ეს გახალბებაც კი არ არის, ეს არის წართმევა არჩევნების, და რომ ეს პარლამენტი ასეთი წესით არჩეული პარლამენტი არ არის პარლამენტი, ის არ წარმოადგენს ადამიანების ნებას, არ წარმოადგენს ადამიანების გადაწყვეტილებას. ამიტომ რაც არ უნდა ეცადოს ხელისუფლება, ეს სურათი ვერ შეიცვლება. ვის ნაიშულს ვერ წარმოუდგენია, რომ ვისაც უნდა, ყველას ვერ მოისხედის. დიდი მადლობა. ერთხელ დაამტკიცა ოპოზიცია, მიუხედავად განსხვავებებისა, ზოგჯერ ხალხისთვის გამაბნეველი შეიძლება რაღაცა ფორმებისა, ერთმანეთთან დაპირისპირების, ერთიანობა პრინციპულ საკითხებზე ყოველთვის იყო და იქნება.